Diskusijas piemģis te infrastruktūris semšēniem vēl tā asociācijas ērtubļu rubrikā, un te šajam uktāvā zūt asociācijas atgodēbos tam urtīr tevis menedžeri, Jāna Nugo Martaļi, sainterēsos Tomārs un Maspins. Lēpst rāmdēni, mēcāmši. Საღამომშვიდობის გისმენთ. Საღამომშვიდობის აბრეკა. დღეს საკმაოდ აქტუალური, საინტერესო თემა გვაქვს. ორი დღის წინ კომპანია GRC-მ ჩაატარა სემინარი მწვანე გადახურვა, რომელიც ჩვენს ეთერშიც გაშუქდა და სწორედ GRC-ის წარმომადგენლები არიან დღეს ჩემი სტუმრები. ისინი საქართველოს სამშენებლო ბაზარს ეკოლოგიურ და ენერგოეფექტურ სამშენებლო გადაწყვეტილებებს თავაზობენ. ნინი არევაძე GRC-ის მარკეტინგის მენეჯერი და ნესტორ შამათავა კორპორატიული გაყიდვების მენეჯერი არიან დღეს ჩემი სტუმრები. მოგესალმებით ნინი, ნესტორ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაინტერესებს აი სემინართან დაკავშირებით კითხავ თავდაპირველად, როგორც ვიცი, მწვანე გადახურვა, ეს არის ტექნოლოგია, რომელსაც თავაზობთ სამშენებლო ბაზარს, რაც არის ეკოლოგიური და თანამედროვე ტექნოლოგია. აი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით და ასევე სხვა იმ სერვისებთან დაკავშირებით, რასაც მომხმარებელს თავაზობთ. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მაშინ მოკლედ მოგიყვებით ჩვენი კომპანიის შესახებ. ჩვენი კომპანია GRC არის სამშენებლო მასალების იმპორტი და წარმოებელი კომპანია, უკვე 15 წელია რაც საქართველოს ბაზარზე ჩვენ ვარსებობთ და ერთ-ერთი მსხვილი მიმწოდებლები ვართ საქართველოს სამშენებლო ბიზნეს სექტორში. ჩვენ ძირითადი მიმართულებები არის გადახურვის მასალები, მასალების სტრუქტურული და საკარკასო მასალები, ასევე ჰიდროსაიზოლაციო მასალების ენჭპანელები და ამ შემდეგ რაც შეეხება თვითონ მწვანე გადახურვას, ეს არის გადასახური მასალების ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება ჩვენი, რომელიც პრემიუმ პროდუქტი არის. მწვანე გადახურვა მინდა პირველ რიგში გავყო ორ ნაწილად. ეს არის პირველი თვითონ ჰიდროსაიზოლაციო სამუშაოების მოწყობა შენობის გადასახურად და მეორე უკვე გამწვანებული საფარი. ანუ თვითონ ჰიდროსაიზოლაციო მასალებისთვის ჩვენ ვიყენებთ სპეციალურ ამ შემთხვევაში EPDM გეომემბრანას, რომელიც გამოიყენება სპეციალურად მწვანე გადახურვისთვის, რადგან პროდუქცია არის ფესვმედეგი და დაჟე მასზე შეიძლება ხეების დარგვა კი, უკვე და მეორე ნაწილი არის უკვე მისი გამწვანება. აი რა, როგორც ვთქვი, უცხოური ტექნოლოგიით თუ უცხოური მომწოდებელი ყავთ ხო ამისთვის? დიახ, მოგესალმებით. მადლობა მომწოდებისათვის. თვითონ EPDM-ი, ანუ Firestone-ის წარმოების EPDM გემბრანა არის ამერიკული წარმოების პროდუქტი, დიახ. საქართველოს მისი ოფიციალური და ექსკლუზიური დისტრიბუტორი გახსნა კომპანია GRC და ყველა ეს ტექნოლოგია, თუ როგორ ხდება სახურავის ჰიდროიზოლაცია და შემდგომ მისი გამწვანება, ეს არის ზუსტად ამერიკის შეერთებული შტატებიდან გადმოღებული სისტემა, რომელსაც ფართოდ უწევთ პიარს და ვარეკლამებთ ჩვენ კომპანია GRC. და მაინტერესებს, რასარგებელი მოაქვს მშენებლისთვის და მაგალითად იმ ოფისისა თუ სახლის მაცხოვრებლისთვის ამ ტექნოლოგიით აშენებულ შენობას მაგალითად. მოდი უპირველესად დავიწყოთ მაინც მაცხოვრებლით, იმიტომ რომ ამასავალი ყველა არის მაცხოვრებელი. მშენებლითაც ამაცივად საინტერესო. ხო, უბრალოდ მაცხოვრებელი არის პიროვნება, ვისაც უნდა შეუქმნას შენობა კომფორტი. დიახ. ხო, მაცხოვრებელი უპირველეს ყოვლისა ყველაზე ელემენტარულ რასაც იღებს, ეს არის საკუთარ ბაღს სახურავზე. ეს ფუფუნება შეიძლება ჩაითვალოს, კი ბატონო. გარდა ამისა ის იღებს როგორც ეკოლოგიურ, ასევე ენერგოეფექტურ გადახურვას, რატომ? იმიტომ რომ ეს გადახურვის სისტემა მოიაზრებს აუცილებლად თბოიზოლაციას, რაც ნიშნავს ენერგოეფექტურობას და ეკოლოგიურობის მხრივ, რა თქმა უნდა, დღევანდელ რეალობაში ნაკლებად არის შესაძლებლობა კონდეს გამწვანებული პარკი სახლთან ახლოს, სადაც უნდა ჩაიყვან ბავშვი, დაპატიჟ მეგობარს და ასე შემდგომ. თქვენ შეგვიძლიათ მოაწყოთ როგორც ექსტენსიური, ასევე ინტენსიური ან ექსპლუატირებადი ან არაექსპლუატირებადი მწვანე გადახურვა, რა თქმა უნდა, ბუნებრივი საფარი, დარგოთ ნებისმიერი ტიპის ხე და კონდეთ თქვათ კომფორტული გადახურვა. კი. და გარდა ამისა, რაც შეეხება უშუალოდ მშენებელს, პირველი მშენებელი იღებს ხარისხს, ანუ გულისხმობს საგარანტიო პერიოდს 15 წლამდე, რაც საქართველოს ბაზარზე ნამდვილად ფუფუნებაა და მეორე იღებს მშენებლობის ვადების საკმაო შემცირებას, რაც ასევე ფინანსებთან არის დაკავშირებული. ანუ ფინანსური
ეკონომიას კეთდება ამითი და დროის ეკონომიას ვთქვათ მშენებლის შემთხვევაში. Ну, в этом случае, თუ გადავიან гараჟებს საექსპლუატაციო ვადის წლებს ფინანსურ, ანუ წლების დანახარჯებს წელიწადზე, სტანდარტული ჰიდროიზოლაციები, რაც ასევე აქვს კომპანია GRC-ს, რომელიც ჩდება წელიწადში რაღაც X თანხა, ვინაიდან Firestone იძლევა 15 წლამდე გარანტიას და GRC გასცემს ამ გარანტიას უშუალოდ საქართველოს ბაზარზე, ჩდება გაცილებით ორჯერ ან სამჯერ ნაკლები წლის ჭრილში. Ну, როგორც ვიცი, ეკონომიკის სამინისტრო მუშაობს ენერგოეფექტურობის კანონზე, რომელიც წესით 2019 წლიდან უკვე შევა ძალაში და ალბათ სწორედ ის ტექნოლოგიები, რასაც თქვენ იყენებთ, უსწორედ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც ამ კანონში იქნება გაწერილი. Модет პირველად განსაზრო თუ რა არის ენერგოეფექტურობა, ეს არ არის სახლის დათბუნება ან ჰიდროიზოლაციის მოწყობა, ისე რომ სახლს აღაჭერ დაჭერდება გათბობა და გაგრილებთ. Вот ეს არის კომფორტი, რომ მე გამათბობელი რომელიც ქონდა თქვა დაყენებული 5-ზე დავაყენო 3-ზე და ნაკლები ენერგია მოვიხმარო ამ თუ იმ შენობის გათბობაში ან გაგრილებაში. რაც შეეხება თვითონ სისტემას, Firestone-ის სისტემას, ეს არ არის მხოლოდ მწვანე გადახურვა, ეს არის ჩვეულებრივი ექსპლუატირებადი ან არაექსპლუატირებადი გადახურვა და მისი პლუსი და ენერგოეფექტურობა გახლავთ ის, რომ სამომავლოდ თუ იქნება კანონმდებლობაში მიღებული ცვლილება და მოთხოვნა რომ რაღაც ნაწილი სახურავის იყოს გამწვანებული, ფლობელს შეუძლია, თუნდაც შეიძლება შეუძლია ძალიან მარტივ და ძალიან ნაკლები დანახცი დანახარჯებით გადააკეთოს ჩვეულებრივი სახურავი მწვანე გადახურვით. გარდა ამისა, ეს სახურავი მოიცავს საკუთარ თავში შესაძლებლობას დამონტაჟდეს სხვადასხვა ჰელიო გათბობის და გაგრილების სისტემები, რაც იძლევა დამონტაჟებას. როგორც უკვე გაქვთ შესრულებული რამოდენიმე ესეთი საინტერესო და დიდი პროექტი მწვანე გადახურვით საქართველოს. მწვანე გადახურვას რაც შეეხება, ძირითადად არის სამი ყველაზე დიდი პროექტი რაც შესრულებულა, ეს არის ბაღი ფანტაზია ვარდების ბაღში აღმოჩენებულზე. ეს არის კოჯორში ბიოლი ველმოს ცენტრი და ეს გახლავთ ყავის ქარხანა ადრიანი, რომელსაც აშენებს Unix Development-ი კახეთის წარმოებაზე ადგილობრივი ყავის წარმოება. Да, ასევე ხანძარმედე მასალებსაც მინდა გკითხოთ, რასაც აწარმოებთ ცენტრის პანელებს, ხო? ხო, ანუ ხანძარმედე ყოფის ეს არის ხანძარმედე ცენტრის პანელი, რომლის წარმოებაც ჩვენ დავიწყეთ, დავთავაზობთ ექსკლუზიურად ჩვენს მომხმარებელს, რადგან ეს არის პროდუქტი, ერთადერთი პროდუქტია და ჩვენ ვართ მხოლოდ ამის წარმოებლები საქართველოს მასშტაბით. ასევე პროდუქცია სრულიად აკმაყოფილებს ხანძარმედე ყოფის სტანდარტებს და დაწესებულ ნორმებს და ჩვენ ასევე ფლობთ ამის შესაბამისობის სერტიფიკატს. ანუ ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს სერტიფიკატი არის მხოლოდ ჩვენს კომპანიას აქვს სერტიფიკატი მთელ ამიერკავკასიის რეგიონში. უპირატესობა არის, ხო, რა თქმა უნდა, ის, რომ მომხმარებელი იღებს დამატებით უსაფრთხოებას, რადგან შესაბამის სისქის და სისქის მიხედვით, ანუ პროდუქცია უძლებს და არ კარგავს თავის თვისებას რაღაცა რამოდენიმე საათის ხანძრის დროს. დიდი მადლობა. მე მგონი თქვენ ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი ნამდვილად ყველაზე ხარისხიანი მიმწოდებელი ხართ საქართველოში და ვიმეტოვნებ, რომ თქვენს მომავალ პროექტებს ნახავთ გამწვანებულ სახურავებს საქართველოში, თბილისში. მინდა რომ დაგემშვიდობოთ, წარმატება გესურვოთ და ბექა გიბრუნდებით და გემშვიდობებით. დიდი მადლობა ანანო გამართელსა, წარმატებები რა თქმა უნდა მისტუმრებს. გარაცემის ბოლოს ვალუტის კურს გააკეთოთ ეროვნული ბანკის მონაცემებით ხვალბნ 6 ივლისს არის ოფიციალური გაცვლითი კურსი უცხო ვალუტებთან, ასე გამოიყურება 1 ევრო 2.85 დოლარის ერთი გიურო კასტელინგი 3.24 თეთრი, 1 დოლარი კი 2.54 თეთრია. საქმის კურსი ამით დასრულებული, ხვალტაია პირველ ცენტრში ანალიტიკა გელით მეორე შაბათამდე გემშვიდობით ნახვამს. ცემის სპონსორია ნაუტოპ კომპანია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ყველაფერი ერთ სივრცეში. ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია დირსი. მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში.